თქვენ ყურებთ ახალს სამსაათზე. საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამ სიტყვებით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის სოფელ ქვაციხეში საგრებულოს შენობის ეზოში შეკრებილ მოსახლეობას. მიხეილ სააკაშვილი ქვაციხეში ვერტფრენით ჩაფრინდა. პრეზიდენტის ხალხთან შეხვედრა მედიისთვის ამჯერადაც დახურული იყო. ათწუთიან გამოსვლაში სააკაშვილი მოსახლეობას სოციალურ პროექტებსა და საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე ესაუბრა და აღნიშნა, რომ 1 ოქტომბერი რეფერენდუმია, რომელზეც საქართველოს ბედი უნდა გადასწყდეს. არ შეიძლება, დახურულია. დანარჩენის მიმართეთ პრესენტს. დაგვიწერო, ყველაფერი კარგი იქნებაო. კონკრეტულად არაფერი არ ვიცი. ძალიან კარგი ფილვარჩენ პრეზიდენტის და ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ის საქართველოს ისევ დარჩება.